მოგესალმებით მეგობრებო. ვაგზელებ იმ ადგილიდან სადაც წინავლოგი შეწყვიტე. ეს კიდე როგორ დაბოდიებს. ვაგზელებ და დღეს ამ ვიდეოში მე და ჩემი ძაღლი დენი ვაპირებთ რომ აი ამ კდებს მაგრად მივხედოთ. კდების მიხედვაში რა იგულისხმება? იმენა ვიბოდიერებ, ვიძრომიარებ, დავთვალიერებ იქამდე მილის კდეები, მე რო უკვე ეშვება რა. ვეთდები იქამდე გადავიდე, მე რქვემოთაც უფრო მაგარი კდეები მოჩანს. იმინა აი ესეთი და რაღაც რაღაც. მე რომ მიყურს რა. ეხა გავაგზელებ და აბა თქვენიცით წინასწარ გეუბნებით, ვისაც არხი არ გაქვს გამოწერილი, გამოიწერეთ, რომ აქტიურობა და რამე სიამოვნებს ხო ხდებით. წავედით. ვაფშე არ ნერვიულობ, არც დაღრირი ვარ, არაფერი, იმინა მაგარი ენერგიაზე ვარ, დაუფრინავ რასაც ქვია და აბა მე ვიცი. უჰუ, მაგარია. დენი! მოდი ჩემი ჭკვიანი ბიჭი. წავედი თიქით. აქ ერთი ფეხის დაცდენა და აღარ ხარ. დენი, მან არ მივდივართ. მიხდება. დენი! აი საერთოდ აზრზე თუ ვიყო რა ადგილზე ვარ, ამ ადგილს რა ქვია, ან ის რა სოფელია, ან ის ძველი ძველი ციხე, აი ეტყობა აქედან კოშკები ჩანს, ან ის რა არის, ის სად არის, ეს რა საერთოდ სად ვარ. ერთადერთი ის ვიცი რომ ქართლში ვარ, ჩემ სოფელს ქვია თელიანი, იქიდან მოდივარ, ამდენი ხანია, დანარჩენი არ ვიცი. სოროები თუ შენიშნეს გზაში რამდენიგანმე, ეგ არის თაგვების. ამას ზემოდან მოუღაროთ. აა იქ გადავიდე თუ ესე წავიდე. მოდი, ესე წავა. წადი. ეს არის ყველაზე ცოცხალი ვლოგი. ირბილი მთებზე. ო, შენ ძალიან არა იჭკრიბო, დენი. ო. და შემოწევს. და გამოვედით. დენი, შენ მერე გვიან ჩერდები და არ გადაეშვა. აი შავი ღრუბელი დროზე გაქრეს, ნერვები არ მომიშალოს. ეს თავშები სირბილით, გადავარ. აიქამდე.
წავედი თაკეთ. რამ არა გადმოვედი. არა, აქ არ გამოიქცი, არა, ნელა, ნელა, რამდენჯერ გითხრა, მეშინია შენზე. აი, იქიდან აქამდე გადმოვედი, აი, გაჩერებები თუ არ ჩავთვა, რა ციების გულისხმობ, ზუსტად 6-იან 7 წუთში. ჩემი ძაღლი ჩვევა გითხრათ ფეხს რო ესე დადებ ან ფეხფეხზე გადაიდებ, ესე უნდა დადგეს და მე უნდა აქანაო ესე. ძალიან პატარა რო იყო, აი ამ ხერა იყო ზუსტად. ესე უკეთებდით ხოლმე და მიეჩვია. გამოდი გულს მიხეთქავ. Dann mogi ts'es gadasva. Вот. Тени. Тени. Цамо. А есть. Ალბათ ამ ვიდეოს შემდეგ რაიმე ცხოველის სახელს შემარქმევენ, რავი, რაც ესე დახტის. აკა იკლდია. ჩამოსაჯდომათ. დახტომისას პირდაპირ დახტით ტერფებით, ქუსლებით არა, დიდი შანსია რომ ქუსლი მოიტეხოთ. ქუსლები დაცურზეს და უკან წახვიდეთ, ხერხემალი დაარტყათ ან თავი, კისერი, ანუ დიდი შანსია რომ ძალიან ძიმე დაზიანება მიიღოთ. თან ქუსლებით რო ხტებით პირდაპირ ძვლით ხტებით ჩათვალეთ და მთელი ვიბრაცია დარტყმა და ისინი მოდის ჩვენ სხეულზე. და დახტით ტერფებით. აი როგორც კატები რომ ხტებიან რბილად, ნაზად და უმტკინეულოდ რა. ოღონდ ტერფებითაც, ტერფებით დახტომასაც უნდა ცოდნა და ფეხები სწორად არ ქონდეთ. მოხარეთ ამოტიზაცია რა, მანქანას რატომ აქვს ამოტიზატორები? უფრო ის არის რა, ხო ხდებით და რომ დახტებით დაიხარეთ ადეკით. ეგ აუცილებელია. ჩემო ჯიგარო მაყურებლებო, დენი აქე წავიდეთ ხა? გადავიფიქრე. წამო აქეთ. ეხა აქეთ გავაგზელებ გზას. იმერო მიყურებდეს, სანერვიულოა ესე დახტომარ და რაღაცებს ვაკეთებ, მაგრამ რახან ვიდეოს დავდებ, მერე ესე იგი გადავრჩი. მე და დენი ჭამეთ. ხო დენი. გავაგზელებ გზას ეხა.
რაც მაგ საჭმელი წამოღებული, ნახევარს მე ვჭამ, ნახევარს დენის ვაჭმე. ხან მეცაც დენის ვაჭმე. თავარია ეს ხავდეს მე. ეხა კარგად თორე. უი. დაიპოვე დენი. Ой, пове. Вау, кай моздили куа. Гауши дени. Нахет რომ ხედა. Дени პირველად ნახა კუცხოვრებაში. ესეც იაგების ხმა. Дени, არ შეაშინო. Кай дам. Канები დენი. თქვენი აზრით რა ვიპოვე? Mesobutus Eupeus. Ჭრელი მორიელი. Ამის ნაკმენი გამოცდილი მაქვს, მეგობრებო, უკვე თუ გახსოვთ ჩემი ეგ ვიდეო. კუ გაუში ბუჩქებში, მარა თუ გესმით ხმა, ესეთი ხმები. ჩემი ძაღლი არ ეშვება რა. დაზიანებით ვერაფერს დაუზიანებს, არ ინერვიულოთ. დიდი კუ არის და ბაქანი ძალიან ძლიერი აქვს. ესე შეეშვება ბოლოს და ბოლოს. Майнц ხოიცით, იაკ ტერიერის სისხლი აქვს და ეგენი არაფერს ეშვებიან. მორიერო, წადი. კაი ზომის არის. ორიელიც ვიპოვე და იქვე გაუში. ესე იგი აქ მორიელები არიან. არა გზაში კი ვფიქრობდი. აუ მეგობრებო, ქარი იმატებს ძალიან. აი მღრუბელის ბრალია, სავარაუდოდ იქიდან მოაქ ქარს. უბრალოდ ქარს მოაქ მღრუბელი, მღრუბელი რაშუაშია. ნიშები არ იწვიმოს. ხო წავართვი და გაუშვი და გაგიჟებულია, ისე უკან იყურება. და თუ არ დაუძახებ, მიდის რომ ისე ის კუდა იჭიროს. მოკლედ, იქით გადასასვლელი ცუდია ძალიან, იმიტომ რომ ან ესე ჩასავარდნებია, ან იქით გაუარი ბუჩქები რა. და მომიწევს ნენა უკან დაუბრუნდე. აკეთ. ორიელი ახაც ხომ არ არის? არა. Дени! Уш! Чамо! ნელა ჩამოდი, წამო. ჩამო. აი, ეგრე მაგარი ბიჭი.
ეს ის ტენი არ არის აუცილებელი ჩემსავით ყველა კლდეზე დადგე. წამოვიბინოთ აქაც. Ati, ati. Magaria. დღეს შემოვედით ახლა. Აუ, რა დღეს ვიბინე? რაჯობია სირბილზე. აქვე გეტყვით, რომ სირბილი არის ჩემი ბავშვობის ჰობი და ნიჭი, მას შემდეგ რაც მესამე კლასში მოვიტეხე ფეხი. და ფეხის მორჩენის შემდეგ დავიწყე სირბილი, რაც სხვადასხვა სპორტში გამომადგა. აქე წამოდენი. ო, ნელა, ნელა. იქი ჩავიდეთ. აუ, რა ლამაზია ტო. აუ, რა ტო, ტო სოდის მოფ. მეგობრებო, წეგან არ ვიღებდი, აიქ დავცურდი, რამ ისე ჩავარდი და მოვეჭიდე ეკარს. ეხლა უნდა მოვიცავ ეს ენი სათი თავთ. წარია. ლეზე ვიჯექი ვისვენებდი და ჩემი ძაღლი შეიჭრა ტყეში. ფესვის ყეფა და რაღაც იპოვა რა. აუ, კიდე კუსთან ავიდა. გამაგიჟებს. ნახეთ სად არის. ანუ იაქტერიას ნადირობა აქვს სისხლში და თუ რამეს ხედავს, ან უნდა მოკლას, ან პატრონმა დაიჭიროს და გააუშვას ეს კუ. კუს მაინც ვერაფერს დაუშავეს, მაღაზი არ იდარდოთ. დროულად შეყო ფეხები და თავი. აი, ვიყავი. დენი, დაბრუნდი. ამოვიდი და გადავსო ბოლოში. ჩემო მაყურებლებო, სუ ბოლოდან სადაც ვიყავი, აი კდე სანამდეც იყო, ხო გადავედი იქით. და გადმოვედი ზუსტად იმ ადგილზე, სადაც მანამდე კდე დაიწყო. აი აქ. და გადავყევი, აი ძალიან იქით, ძალიან იქით იყო. ბოლო სუქემოთ იქაც ვიყავი ჩასული. დენი, როგორი დღე იყო? ძალიან მოგეწონა ასიანი.
აი გონი ჩემი ძაღლის ცხოვრებაში უბედნიერესი დღე იყო, იმიტომ რომ აი დღეს რო იარა, დღეს რო ენერგია დახარჯა და დღეს რო ნახა და რაღაცა ცხოვრებაში რო არ ქონია ეგეთი დღე. აქ უნდა შევწყვიტო ეს ვლოგი. დავაწვევი უკან, დღეს გავივლი ერთ თას გორებზე დავეშვები, მინდვრებს გავივლი, შევარ სოფელში და ჩავარ სახლში. მადლობა რომ იყურებდით. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ამ ვიდეოს მოწონება, თქვენი აზრით დააკომენტარეთ. დენი! მოდი აქ. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, აბა მაგრად.